디그레브사 그러면 어디 디그레브사 낙이나 가든가 마스 아무도 მასე უნდა გამოსახლებები დაიწყო. ყოველ დღე ასახლეს პოლიცია. როგორ შეიძლება არავითარი დაბირების შესრულება არ არის. უნდა გაჩერდეს გამოსახლებები და გააუქმოს მერაბიშვილის, ბრჯავდებულის, დაპატიმრებულის კანონმდებლობა 2007 წელს მიღებული. ჩვენ მოვიყვანეთ ეს თავრობა. აი ჩვენ ხელმძღვანელობდი და ახლა უნდა გვიხმწვანოს და გვიპატრონოს, იმიტომ რომ ჩვენ საქართველოს სახელმწიფო არის ერთი ოჯახი, რომლებიც ჩამოაყალიბოს ისეთი სტრუქტურა, რომ ხალხს ვისცენ გაჭირებულებს ბინა, ვისცენ სამსახურები ამ ახალგაზრდობას, 100 აშელებს ცხოვრება.